როგორია იძულებით გადაადგილებულ პირთა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა? არის თუ არა მათთვის ხელმისაწვდომი საარსებო წყაროები? რა საკეთებს ხელისუფლება და სამოქალაქო სექტორი მათ დასახმარებლად? გაიგეთ გადაცემაში თანამშრომლობა პოზიტიური ცვლილებებისთვის. ყოველთვის მეორე შაბათს გვისმინეთ და ჩაერთეთ რადიო ათინათის გადაცემაში FM 105.9-ზე. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. რადიო ათინათის ეთერშია გადაცემა თანამშრომლობა პოზიტიური ცვლილებებისთვის. გადაცემა ხორციელდება ევროკავშირის პროექტის საარსებო წყაროების მხარდაჭერა საქართველოში იძულებით გადაადგილებული და ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებისა და მეწარმეობის ხელშეწყობის მიზნით. პროექტს ახორციელებს არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების კოალიცია. ისინი ერთობლივი ძალისხმევით ცდილობენ პროექტით გათვალისწინებული აქტივობების ზედმიწევნით ზუსტად და ბენეფიციარებისათვის სასარგებლოდ განახორციელონ. ჩვენ დღეს სტუდიაში ყავს სტუმარი, რომელიც გვესაუბრება იმის თაობაზე, თუ სოციალური დახმარების რა პროგრამებს ახორციელებს ადგილობრივი თვითმმართველობა ქალაქ ზუგდიდში, რა შეღავათებია დაწესებული სოციალური დახმარების საჭიროების მქონე მოქალაქეებისათვის და რა სერვისები მიეწოდებათ მათ. რა იგეგმება მომავალ 2016 წელს ამ მიმართულებით? გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიის ჯანმრთელობის, სოციალური დაცვის, ვეტერანთა და დევნილთა სამსახურის სოციალური დაცვის განყოფილების უფროსი ქალბატონი ია ეხვაია. მოგესალმებით ქალბატონო ია. მოგესალმებით. ფასურა დემს მელებო ქალბატონო რუსუდან. ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიის ჯანმრთელობის, სოციალური დაცვის, ვეტერანთა და დევნილთა სამსახურის დებულებით ქალბატონო ია განსაზღვრულია სოციალური დაცვის განყოფილების ფუნქციები, ანუ თქვენი განყოფილების ფუნქციები და ამ დებულების პირველივე პუნქტში ჩაწერილია, რომ განყოფილების ფუნქცია სოციალური დაცვის მუნიციპალური პროგრამების შემუშავება. მე მინდა ჩვენს რადიო მსმენელს განუმარტოთ, რა კონკრეტულ პროგრამებზეა საუბარი და რამდენმა ადამიანმა და ახლობით რამდენმა ადამიანმა ისარგებლა ამ პროგრამებით გასულ წელს. მოგახსენებთ, ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიის აღნიშნული სამსახური და განყოფილება ახორციელებს დღეისათვის 13 სოციალურ პროგრამას და ამ წლის მონაცემით ამ პროგრამებით ისარგებლა 2000-ზე მეტმა ბენეფიციარმა. კერძოდ ეს პროგრამები არის შემდეგი. ეს არის კვებით უზრუნველყოფის პროგრამა, რომელიც მოიცავს სოციალურად დაუცველი მოსახლეობის ყოველდღიური კვებით უზრუნველყოფას და ამ პროგრამით სარგებლობს დღეისათვის 230 ბენეფიციარი, რომელიც რა თქმა უნდა სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან არის. შემდეგი ეს არის ომის ვეტერანთა სოციალური დაცვის პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს ომის ვეტერანთა ოჯახების ხელშეწყობას, მეორე მსოფლიო ომის მონაწილეთა ოჯახების ხელშეწყობას. ასევე სარიტუალო ხარჯებს მოიცავს, რომელიც ითვალისწინებს როგორც მეორე მსოფლიო ომის, ასევე საქართველოს მთლიანობისათვის ბრძოლაში დაღუპული ვეტერანების ოჯახების თანადაფინანსებას, სარიტუალო ხარჯების თანადაფინანსებას. შემდეგი პროგრამა ეს არის ოჯახებისა და ბავშვების სოციალური დაცვა, რომელიც ითვალისწინებს მრავალშვილიანი ოჯახების, მარტოხელა დედების დახმარებებს, ახალშობილთა ოჯახების დახმარებებს, ასევე დედმამიტობოლი ბავშვების დახმარებებს. შემდეგი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სოციალური დაცვა და რეაბილიტაცია, რომლის მიზანიც არის შშმ პირთა ფინანსური მხარდაჭერა, რეაბილიტაცია და რეინტეგრაცია საზოგადოებაში. ითვალისწინებს ერთჯერად დახმარებას პირველი ჯგუფის ინვალიდებსა და ონკოლოგიურ ავადმყოფებზე და მოგახსენებთ აგრეთვე იმაზე, რომ მომავალი წლისთვის დაგეგმილი არის ამ პროგრამაში სიახლე, ეს იქნება მომვლელის პროგრამა, რადგან საპილოტეა ეს პროგრამა და ახალია მომავალი წლისთვის, ამიტომ ჩაიდო მხოლოდ 10 ოჯახის მომსახურება, 10 ბენეფიციარი, შეირჩევა ყველაზე მეტად შეჭირვებული ოჯახები, რომლებთაც ყავთ მომვლის საჭიროების მქონე ოჯახის წევრები ოჯახში. ქალბატონო, ამაში შევჩერდეთ, მოდით ამ პროგრამაზე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დახმარების პროგრამაზე. პირველი ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დახმარების პროგრამა რა ფინანსურ დახმარებას ითვალისწინებს, რა თანხებზეა საუბარი და მომვლელის შემთხვევაში თქვენ ახსენეთ, რომ მხოლოდ 10 ბენეფიციარისთვის გაქვთ ეს თანხა გაკუთვნილი. როგორ შეარჩევთ ამ 10 მომვლელს იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ არსებობს გაცილებით მეტი ოჯახის საჭიროება ამ დახმარების მისაღებად? ეხ მოგახსენებთ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე, პირველ ჯგუფზე და ონკოლოგიურ ავადმყოფებზე გვაქვს ერთჯერადი ფულადი დახმარება 200 ლარის ოდენობით, რომელიც ასევე გაგრძელდება მომავალი წლისთვისაც.
ხოლო მომვლელის პროგრამა ეს გვინდა დავნერგოთ, ასე ვთქვათ, ქალაქში არ ყოფილა ქალაქ ზუგდიდში ამის პრეცედენტი და ამიტომ საპილოტეთ შევარჩიეთ დასაწყისისთვის 10 ოჯახი, ეს იქნება შერჩეული ყველაზე მეტად ამ საჭიროების მქონე ოჯახი, ყველაზე მეტად შეჭიროებული, ასე ვთქვათ. თუმცა ჯერ კრიტერიუმები კარგად არ არის ზუსტად გაწერილი. კრიტერიუმები ზუსტად არ არის გაწერილი, განხილვის პროცესშია და ჩამოყალიბდებით იანვრის თვეში. შემდეგი პროგრამები რომელსაც პროგრამა ეს არის მარჩენალ დაკარგულ პირთა სოციალური დაცვის პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს 18 წლამდე ასაკის მქონე ბავშვების დახმარებას, რომელთაც გარდაცვლილი ყავთ ერთ-ერთი მშობელი. ეს ასევე შემდეგი არის ხანდაზმულთა სოციალური დაცვის პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს 100 წელს გადაცილებული მოქალაქეების ფინანსურ მხარდაჭერას. ეს არის 500 ლარიანი ერთჯერადი დახმარება, ამ წელს 4 ყავდა ეს 100 წლიანი ბენეფიციარი და აქაც გვაქვს ერთი სიახლე, ეს იქნება ღვაწლმოსილი მოქალაქეების ფინანსური მხარდაჭერა ყოველთვიურად 100 ლარის ოდენობით. ქალბატონია, მე კარგად მახსოვს, ბიუჯეტის პროექტი განიხილებოდა საჯაროდ, როგორც წესი, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მუნიციპალიტეტში და ქალაქის მერიის ბიუჯეტიც ასევე იყო საჯაროდ განხილული დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში და მე მაშინ მახსოვს, ასე ვთქვათ, რეპლიკები იმასთან დაკავშირებით, როგორ გაარკვევთ, ვინ არის ღვაწლმოსილი მოქალაქე პენსიონერი ამ შემთხვევაში, რა კრიტერიუმები არსებობს ამის დასადგენად? ამისათვის, ესე იგი, მთავარი კრიტერიუმი იქნება ის, თუ რა ღვაწლი აქვს ქალაქის წინაშე, ნუ მისი ცხოვრების, გავლილი ცხოვრებიდან გამომდინარე და აქაც მთავარი იქნება კრიტერიუმი ის, რომ იყოს აუცილებლად სოციალურად დაუცველი და საჭიროებდეს ამ დახმარებას. ამ დახმარებას, დიახ, ფინანსური დახმარების საჭიროების მქონე. აქაც დასაწყისისთვის 10 მოქალაქე გავითვალისწინეთ და ესეც არის ალბათ საპილოტე. საპილოტე არის ამ წლისათვის და მომავალში ალბათ რაოდენობასაც გავზრდით შესაბამისად დაფინანსების. ძალიან საინტერესოა, ჩვენ წინა გადაცემაში ვესაუბრეთ ბატონ გოგირევიას, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოციალური დაცვის განყოფილების უფროს და მასაც დაუსვით ეს კითხვა, სადღესასწაულო დღეები ახლოვდება და სადღესასწაულო დღეების აღნიშვნასთან დაკავშირებით რა ითვალისწინებს თქვენი პროგრამა და მომავალ წელს თუ არის რამე სიახლეები დაგეგმილი? სადღესასწაულო დღეების დახმარების პროგრამა ითვალისწინებს გარკვეული კატეგორიებისთვის სასურსათო პროდუქტებით დახმარებას. ეს იქნება მეორე მსოფლიო ომის მონაწილეები, დედმამიტობოლი ბავშვები, სოციალური საცხოვრისის 15 ბენეფიციარი, მზრუნველობა მოკლებულთა სასადილოს 230 ბენეფიციარი და განსაკუთრებით შეჭირვებული კიდევ რამდენიმე ოჯახი. სულ 300 საჩუქარი გაიცემა. ეს არის სავარაუდოდ ოჯახები, რომლებიც რეგისტრირებული არიან უმწეოთა ბაზაში და აქვთ დაბალი სარეიტინგო ქულა. კარგით, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ამ სეზონთან არის დაკავშირებული, ეს არის შეშით უზრუნველყოფა. მე ამოვიკითხე, რომ 2015 წელს იყო მსგავსი პროგრამა უმწეო ოჯახების შეშით, პურის ხვილი და სხვა სახის დახმარებით უზრუნველყოფა. წელს იგეგმება თუ არა, ანუ წლის ბოლომდე ამ პროგრამის განხორციელება და მომავალ წელს რას გეგმავთ ამ მიმართულებით? ამჟამად უკვე მიმდინარეობს ეს პროგრამა და აქტიურ ფაზაშია. ამ მიმართულებით გახარჯულია უკვე 63000 ლარამდე თანხა. ეს გულისხმობს სოციალურად დაუცველი ოჯახების ერთჯერადად 100 ლარიან დახმარებას შეშის შესაძენად. გარდა ამისა, განსაკუთრებული საჭიროების მქონე ოჯახებს, მარტოხელა მოხუცებს, მრავალშვილიანებს ასევე უშუალოდ შეშით დახმარებას ვითვალისწინებთ. თითოეულზე 3 კუბური მეტრის ოდენობით. დღეისათვის, აი სექტემბრიდან დღემდე 50 ოჯახს გაეწია შეშით დახმარება, ხოლო 600-ზე მეტ ოჯახს ერთჯერადი ფულად დახმარება შეშის შესაძენად. და შერჩევა კიდევ ერთხელ რომ დავაზუსტოთ, როგორ ხდება ამ ოჯახების სტატუსის მიხედვით, სოციალური სტატუსის, მათ უნდა წარმოადგინონ ამონაწერი სოციალური მომსახურების სააგენტოდან და მოგმართონ განცხადებით. დიახ, განცხადებით. ყველა ამ შემთხვევაში, როდესაც ბენეფიციარ სურს რომ მიიღოს თქვენგან დახმარება, ის თავად უნდა მოვიდეს თქვენთან, ხომ ასეა? დიახ. და მოგმართოთ განცხადებით.
განცხადებს. სხვა შემთხვევაში მოქალაქეს არ აქვს შესაძლებლობა, ანუ არაინფორმირებული მოქალაქე ამ დახმარებას ვერ მიიღებს. ვიცით, ვერ ვიტყვი, რომ არაინფორმირებულობის პრობლემა გვაქვს, ნამდვილად არა, პირიქით აჭარბებს ხოლმე მოთხოვნა შესაძლებლობას ამ შემთხვევაში და ამის დეფიციტს ნამდვილად არ განვიცით, თუმცა ინფორმირებულობის მხრივეს პროგრამები უკვე წლებია გრძელდება და ნამდვილად არ არის ამ პრობლემა იმისი, რომ ნაკლებად ინფორმირებულია ჩვენი მოსახლეობა. რა წყაროებით ავრცელებთ მაშინ ამ ინფორმაციას, რომ გითხრათ? ინფორმაცია ვრცელდება როგორც ვებგვერდის საშუალებით, ასევე ტელევიზიით, რადიოთ, სოციალური ქსელებით, ძირითადად სოციალური ქსელებით ძალიან ეხმარება ამ ინფორმაციის გავრცელებას. თქვენ გულისხმობთ, რომ მერის გვერდზე არის მსგავსი? როგორ ფიქრობთ, ქალბატონია, რამდენად ხელმისაწვდომია ეს სოციალური ქსელები და იგივე ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაცია რიგითი მოქალაქისათვის, რომელიც უმწეოთა ბაზაშია რეგისტრირებული? ნამდვილად არ არის ეს ყველასთვის ხელმისაწვდომი, თუმცა ინფორმაციის გავრცელებაში სხვადასხვა უწყებები, ასე ვთქვათ, ურთიერთკავშირში მოქმედებენ, იმდენად რამდენადაც ვთქვათ, აი სოციალური მომსახურების სააგენტოს აქვს ყველა ინფორმაცია ჩვენგან და იქიდანაც ხდება ხოლმე ინფორმაციის გადმოსამართება მოქალაქეებს. და რა თქმა უნდა, ასევე სხვადასხვა ამ რადიოგადაცემის ერთ-ერთი მიზანი ისიც გახლავთ, რომ ინფორმაცია მივაწოდოთ მოქალაქეებს, რაც შეიძლება მეტი. ის ორგანიზაციები, ვისთანაც ჩვენ გვაქვს ურთიერთობა, საქმიანი და კავშირები, აბსოლუტურად ყველა აკეთებს, ახდენს გადმომისამართებას ქალაქზუგდიდის მერიაში. დიახ, თქვენს დებულებაში, ქალბატონია, ასევე წერია, რომ თქვენ ზრუნავთ უსახლკაროთა რეგისტრაციისა და შესაძლებლობის ფარგლებში თავშესაფრით უზრუნველყოფის ორგანიზებისთვის. რა იგულისხმება ამაში? ეს საკითხი ყველაზე მწვავე დგას დღემდე, ისე მწვავე რჩება მოსახლეობის თავშესაფრით უზრუნველყოფის საკითხი. საკმაოდ დიდია რიცხვი და მინდა ვთქვა, რომ პროგრესულად იზრდება ქალაქში უსახლკარო ოჯახების რიცხვი, რაც იწვევს ამას ხოლმე მეტყვით? Ну, სხვადასხვა მიზეზი არსებობს. ძირითადად უფრო ან ავადმყოფობის გამო უხდებათ ოჯახების გაყიდვა სახლკარის, ზოგი არის ვალების გამო. იპოთეკით არის დაკრძალული და შემდეგ იყიდება. სხვადასხვა მიზეზია უამრავი ამ უსახლკარობისა და ამიტომ ეს საკითხი საკმაოდ ისეთი ჯერჯერობით კიდევ გადაუჭრელია, თუმცა ჩვენი ხელმძღვანელობა აქტიურად მუშაობს ამ საკითხზე და ეძებს გზებს, რამენაირად მოხერხდეს თავშესაფრის აშენება. თუმცა 2016 წლის ბიუჯეტის პროექტში დევს ეს კანონში თუ არ დევს? არა, ჯერჯერობით არ დევს, თუმცა შეიძლება რაღაც შეიცვალოს, თუ მოხდა შესაბამისი თანხების მოძიება, ალბათ რეალიზებადია და რეალურია ამ პროექტის განხორციელება, მაგრამ ჩვენ მანამ სანამ თავშესაფრით უზრუნველყოფა მოხდება, ვთავაზობთ ბინის ქირით უზრუნველყოფის პროგრამა არსებობს მერიაში, რომელიც თავშესაფრის არ მქონე ოჯახებს უხდის ყოველთვიურად 100 ლარის ოდენობით ბინის ქირის საზღაურს. და რა ხნის განმავლობაში? რა დროის განმავლობაში? ეს პროექტი დაიწყო 2010 წელს. ანუ ბინის ქირის გადახდა რა ვადით ხდება ოჯახისთვის მუდმივად საჭიროების არსებობის პირობებში? დიახ, ყოველწლიურად ხდება დოკუმენტაციის განახლება და აქედან გამომდინარე. კარგი, ქალბატონია, კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ ოჯახებისა და ბავშვების სოციალურ დაცვას. ძალიან საინტერესო პროგრამაა და მე ვფიქრობ საჭირო. ჩვენთვის ცნობილია, რომ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობას აქვს, ასე ვთქვათ, სპეციალური კატეგორიები გამოყოფილი, ვინ მოიაზრება ამაში ბავშვების და ოჯახების დაცვაში, რას გულისხმობს? თქვენ შემთხვევაში რა დახმარებები ეწევა ამ ადამიანებს და ვის მოიაზრებთ ბენეფიციართა შორის? ოჯახებისა და ბავშვების სოციალური დაცვის პროგრამა მოიცავს მრავალშვილიანი ოჯახების დახმარებას. მრავალშვილიანად რამდენ შვილიანი ოჯახი თვლება? 4 და მეტი შვილიანი ოჯახები, რომელთაც ყავთ
ყველა არასრულწლოვანი 18 წლამდე ასაკის შვილი. წელს 2015-ში 4 შვილიდან დახმარება იწყებოდა 200 ლარიდან, ხოლო მომავალი წლისთვის იზრდება თანხები და 4 შვილზე იქნება 400 ლარიანი ფულადი დახმარება, 5-ზე 500 და ასე შემდეგ 100 ლარით მეტი ყოველ მომდევნო შვილზე. გარდა მრავალშვილიანი ოჯახებისა, ეს პროგრამა ითვალისწინებს მარტო ხელადედების დახმარებას. დღეისათვის გვყავს 18 მარტოხელადედა. თქვენთვის მარტოხელადედა ვინ არის? მარტოხელადედად ითვლება ქალი, რომელსაც ყავს არასრულწლოვანი შვილი ქორწინების გარეშე. ასეთი გვყავს დღეისათვის 18 მარტოხელადედა. 2015-ში მათზე იყო გათვალისწინებული 200 ლარიანი ერთჯერადი ფულადი დახმარება, მაგრამ შევიტანეთ ცვლილება და 2016 წლიდან ისინი ყოველთვიურად მიიღებენ თანხას 50 ლარის ოდენობით. ეს ფიქრობ მნიშვნელოვანი ცვლილება და არის ფიქრობ სასიკეთო იქნება სტაბილური ჯანმრთელობისთვის შემოსავლის მიღების შესაძლებლობა. მოსახლეობის და სტუდენტების ტრანსპორტის გზავრობის უზრუნველყოფა, ტრანსპორტით გზავრობის უზრუნველყოფა, ესეც არის გაწერილი თქვენს პროგრამულ ბიუჯეტში. რა შედეგები მოგცათ ამ პროგრამამ წელს, როგორ განხორციელდა ის და მომავალ წელს რა იგეგმება? სამწუხაროდ წელს ეს პროგრამა სრულად ვერ სრულად ვერ განხორციელდა, იმდენად რამდენადაც ვერ მოხერხდა მუნიციპალური ტრანსპორტის შეძენა. სამწუხაროდ ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტს არ ყავს მუნიციპალური ტრანსპორტი, აი გაყოფის შედეგად მუნიციპალური ტრანსპორტი დარჩა რაიონში. ამიტომ ყველა ღონეს ხმარობს ჩვენი ხელმძღვანელობა, რომ რაც შეიძლება ცირევადებში მოხდეს მუნიციპალური ტრანსპორტის შეძენა. ამდენად ეს პროექტი ამ ნაწილში ვერ განხორციელდა, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ სამომავლოდ განხორციელდება და დაგეგმილია პენსიონერებისა და სტუდენტების უფასო მგზავრობის თანადაფინანსება. და მეორე ქვე პროგრამა, რომელსაც მოიცავს ეს პროგრამა, ეს არის ჰემოდიალიზის პროგრამაში ჩართულ პაციენტთა ტრანსპორტირების ხარჯების ანაზღაურება, რომელიც ყოველთვიურად 50 ლარს გულისხმობს. კალბატონია, ძალიან მნიშვნელოვანი და პრობლემური საკითხი განხლავთ და ეს არ არის მხოლოდ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ან ქალაქ ზუგდიდის პრობლემა, ეს გლობალური პრობლემაა, დასაქმებას გულისხმობ. და თქვენ ასევე დებულებაში გიწერიათ, რომ თქვენ უნდა იზრუნოთ იმაზე, რომ შექმნათ დასაქმების პროგრამები. რა ხდება ამ მიმართულებით და რა სიახლეებია დაგეგმილი, თუ ნახეთ რამე გზები 2016 წლის ბიუჯეტში ამ მიმართულებით პროექტების დასაფინანსებლად? მოგახსენებთ, რომ ერთ-ერთი პროგრამა, სოციალური პროგრამა, ეს არის სოციალურად დაუცველი მოსახლეობის ჯანმრთელობისა და საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესების მიზნით, ადგილობრივი ხელისუფლებისა და არასამთავრობო სექტორის თანამშრომლობის გზით წარმოდგენილი და მოწონებული პროექტების ფინანსური მხარდაჭერა. სწორედ ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ დავაფინანსეთ 6 პროექტი, რომელიც მოიცავდა სხვადასხვა სფეროებს და რა თქმა უნდა 6-ვე პროექტში მოხდა მოქალაქეთა დასაქმება გარკვეული კატეგორიების, მათ შორის იყვნენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, სოციალურად დაუცველი ოჯახები და ასე შემდეგ. რა თანხებზეა საუბარი, კონკრეტული პროექტები, რა თანხი დაფინანსდა? მთლიანად გაიხარჯა წელს 30,000 ლარი, ხოლო მომავალი წლისთვის დაგეგმილი არის 50,000 ლარი ამ პროგრამისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ახლა ბრძანეთ. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც მინდა ბოლოს შევეხო, გადაცემის ბოლოს, ეს გახლავთ საკითხი იძულებით გადაადგილებული პირების თაობაზე. თქვენ ჩამოთვალეთ ის პროგრამები, რომელსაც ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებლობა ახორციელებს სოციალური დაცვის მიმართულებით, რამდენად ეხება თქვენს მიერ ჩამოთვლილი პროგრამები ჩვენს რეგიონში მცხოვრებ იძულებით გადაადგილებულ პირებს? უნდა მოგახსენოთ, რომ ყველა სოციალური პროგრამა, 13-ვე პროგრამა, გარკვეულწილად მოიცავს დევნილ მოსახლეობასაც, თუმცა მინდა გამოვყო მხოლოდ 2 პროგრამა, რომელიც გამორიცხავს. ეს არის შეშით უზრუნველყოფის პროგრამა და ბინის ქირით უზრუნველყოფის პროგრამა, ვინაიდან არსებობს მსგავსი პროგრამები დევნილთა სამმართველოში და ამდენად
ოდიდან განსახლების სამინისტროს აქვს მსგავსი პროგრამა. აქვს მსგავსი პროგრამები და ამდენად ეს ორი პროგრამა გამორიცხავს მხოლოდ და დანარჩენი ყველა პროგრამა მოიცავს ასევე იძულებით გადაადგილებულ პირებს. დიდი მადლობა ქალბატონო ია სტუდიაში სტუმრობისათვის. ზრფასო რადიო მსმენელებო, შეგახსნებთ, ეს იყო გადაცემა თანამშრომლობა პოზიტიური ცვლილებებისთვის. გადაცემა ხორციელდება ევროკავშირის პროექტი საარსებო წყაროების მხარდაჭერა საქართველოში იძულებით გადაადგილებული და ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებისა და მეწარმეობის ხალხშეწყობის მიზნით ფარგლებში. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი გახლდათ ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიის ჯანმრთელობის, სოციალური დაცვის, ვეტერანთა და დევნილთა სამსახურის, სოციალური დაცვის განყოფილების უფროსი ქალბატონი ია ეხვაია. მე გახლავართ რუსთან ბაჭკორია და მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით.